Mamacació. Mamacació, què? Marcos Metrevel. Մե տան դա գաբաբ։ Okay. Թա դա თქვენ მომიყევით, რატო გაბავთ? Марко дай. Ახალი კლიპი მოგვიტანეს. ამ კლიპში არიან აი ას დაბმულები. ასე იგივე სცენა. თქვენ ეს. ტრისას. რატო, მარკუს? ესე იგი, გადაწყვეტთ რომ გადავიღოთ რაღაც ძალიან ისეთი საინტერესო კლიპი. და გადაიღო კლიპი არაჩვეულებრივმა რეჟისორმა ზურა მეტეშაშვილმა. და რატომ დაგაბათ? თქვენ. რატომ დაგაბათ? რაღაც ნინა მომიწყო მე ესეთი სცენარი რომ გამითამაშა. ვეჭვია ეჭვიანობდა ჩემზე და მიმწყდია ერთ-ერთ სახლში. აა მე კაცი რომ არ გაგეცეს უნდა დააბა. აბა უკაცრად ერთი წამით რატომ დააბით? პრინციპში როგორც ბოლოს სცენარში არის ძალიან სულად დავაბი, იმიტომ რომ დამული დავტოვე და მე სხვასთან წავედი და დავსაჯე კლიპში. მაგრამ ცხოვრებაში ესეთი სასტიკი არ ვარ. მოდით, ვნახოთ კლიპი. თქვენ ცოტა ხან იყავით დაბმულები. მე მგონი ძალიან საინტერესო. Bye.